დღეს მე სტუმრად მყავს წყუპები, რომლებმაც ერთმანეთი სოციალური ქსელის მეშვეობით იპოვეს. აღმოჩნდა, რომ თურმე იყო ჩემი და. აყვანილი ბავშვისთვის იმის გააზრება, რომ ის არა მარტო აყვანილი, არამედ ნაყიდია. აი რაღაც თითქოს ის შეგრძნება გიჩნდება, რომ ნივთი ხარ და ვიღაცამ გიყიდა. ყოველთვის ვცდილობ, რომ ჩემ მშობლებს გამართლება მოუძებნო ამ მხრივ და ვამბობ, რომ სხვა გზა არ ქონდათ. შვილი უნდა ეყიდათ. ბავშვს წაიყვანთ, მაგრამ სანაცვლოდ თანხა უნდა გადაგვიხადოთ. აქ იყო საუბარი დაახლოებით 5000 დოლარზე. თქვენ როგორ ფიქრობთ, რეალურად რა მოხდა და რატო მოხდა თქვენ გაშვილება? ეს ამბავი არა, ანუ პასუხის მოსასმენად არის. პასუხისთვის არ ვიყავი მზად, კი. ანუ ეს იყო იმ ხელა ექშენი ჩემ ცხოვრებაში, ეს 8 წელი, რომ უცებ რო აი მორჩა და დავჯექი, უაზრად დასჭირდა. ხო და აი ჩემი ქონა კითხება, რომ ეხლა რა შვებითო? ეხლა მეთქი სხვებს ვეძებთ. სხვის დედებს.